ეს ისეთი ამბავია, ერთი ძალიან დიდი ხნის ამბავია რა, ვართ ესეთი 17-18 წლისები და ჩემ მეგობართან ვართ სახლში, ისეთი ისა აქვს რა გარემო რა, აი ბუდა-ბარი და რაღაცა წითელი შუქები და რაღაც, ნუ ისე ვართ რა, კარგად ვართ რა და აი ყველა გაგების ტიპი ვართ ვაფშე რა, აი მსმელები, ქეშები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა, იქ ვინც ვართ რა, ყველა და თან ისეთი ამბავია, რომ აი ჩვენი მეგობრის ბიძაშვილის და ქალი და ესე რა, თბილისი რო ერთმანეთს იცნობს რა, ესეთი ამბავი ხდება და აი ვიღაც გოგო აი ეხლა გავიცანით, ვიღაცის, აი ძალიან ტაკოია, პროსტო აი პუდრიცუანა რაღაცა, არ ვიცი, ნუ რაღაცა სასწაული რა და აი კიტრს რო იმით იჭამს რა, ნაჭრებად და თვლის და ვეფხვის რძე და ნუ რაღაც ესეთი რა, ძალიან დედას გოგო და კაროჩე ლაპარაკობენ გოგოები, რომ აი როგორი ბიჭი როგორი უნდა იყოს რა და ნუ ზოგმა თავისი აზრი თქვა ესეთი ისეთი და ტიპები ვერ არიან გამოსულები ჯერ კიდე იმ იმინტა რომ აი დანით უნდა მოძრაობდეს და რაღაცა რა, ჯერ ეგეთი გოგოობაც არის იქ და ნუ ამ გოგოს ჯერი რო დადგა ამ სტუმრის, ამან თქვა რომ აიო აი მე თუ მკითხავთო რა, აიო მეო ლოთს ავიტანო რა, აი ტიპიო ლოთი იყოსო. აი ნარკომანი იყოს, აი პლანქეშს ავიტანო რა, აი ავაზაკს ავიტანო, მაგრამ ქაჯიო, ქაჯი პროსტა არ დამანახო რა.